მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო, ეთერშია სალტე გადაცემით პოლიტიკის საათი, ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარია მკვლევარი ლუკა ეხვაია. Ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ლუკასთან ერთად იმ საერთაშორისო ზეწოლაზე, რომლის წინაშე უწევს ხელისუფლებას პოლიტიკური ცხოვრების გაგრძელება და პრინციპში ამ ზეწოლა საქართველოს თითქმის ყველა მოქალაქემ უკვე ვიგრძენით. მოგესალმები ლუკა, მადლობა ზიხტის სტუდიაში მოგზანებისთვის. ლუკა, კახი კალაძემ თბილისის მერმა გააკეთა განცხადება, რომ პირდაპირი მნიშვნელობით იყო ხელების გადაგრეხვა, რომ საქართველო ჩართულიყო მეორე ფრონტის ხაზი გაეხსნა საქართველოს, ანუ უკრაინის სასარგებლო ჩართულიყო რუსეთის წინააღმდეგ ომში საქართველო. Ეს არის თემა, რომელიც დღემდე არის, ესე ვთქვათ, რადიკალური ოპოზიციის მხრიდან ქილიკი საფუძველი. ამაზე აქილიკებენ ხელისუფლებას და ამბობენ, რომ მსგავსი რამ არასოდეს ყოფილა. მაგრამ არსებობს ინფორმაცია, რომ ყოფილმა ელჩმა, ქალბატონმა კელი დეგნანის მონაწილეობით, შედგა პრემიერ-მინისტრთან, ირაკ ყოფილ პრემიერ-მინისტრთან, ირაკლი ღარიბაშვილთან კაბინეტში შეხვედრა, სადაც ხდებოდა სწორედ ეს ზეწოლა, რომ მას უნდა მოეწერა ხელი იმაზე, რომ საქართველო მზად იყო ჩართულიყო უკრაინის სასარგებლოდ მეორე ომში. ასევე ზეწოლის ქვეშ უწევდა, დაახლოებით ორი დღე გრძელდებოდა ანალოგიური ზეწოლა იგივე შეერთებული შტატების მაღალჩინოსნების მხრიდან თავდაცვის მაშინდელ მინისტრზე. საუბარია ასევე ვეტერანთა დეპარტამენტის თავმჯდომარეზე, რომ მას აიძულებდნენ, რომ ვეტერანების მობილიზება მოეხდინა. დღეს, როდესაც არის არჩევანი ომი თუ მშვიდობა, ოპოზიცია ამბობს, რომ არავითარი ომი არ არის. იგივეს ამბობენ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები, რომ მსგავსი შეთავაზება საქართველოსთან დაკავშირებით არ ყოფილა. მაგრამ კახი კალაძის ბოლო განცხადება პრინციპში დაადასტურა ეს ფაქტი, რომ მსგავსი რამ იყო საქართველო, პირდაპირი ხელების გადაგრეხვაზე საუბრობდა კახა კალაძე. ლუკა, თქვენ იკვლევთ საერთაშორისო მკვლევარი ხართ და იკვლევთ საერთაშორისო პოლიტიკასაც. როგორ ფიქრობთ, აი მიმდინარე პროცესები, რაც იყო, რაც როგორც განვითარდა და ვითარდებოდა პროცესები, იგივე განცხადებები, რასაც უკრაინის ხელისუფლებისგან ისმენდით და არა მარტო ხელისუფლებისგან, მათ შორის უკრაინაში მყოფი ქართველებისგან, გავისეირნოთ აფხაზეთში და ასე შემდეგ. გაძლევთ თუ არა იმის საფუძველს თქვათ, რომ ის, რაც გუშინ რამოდენიმე დღის წინ თქვა თბილისის მერმა, ეს იყო ასე ნამდვილად და ინფორმაცია, რომ კელი დეგნანი იყო ირაკლი ღარიბაშვილთან კაბინეტში და მას აიძულებდა, რომ საქართველო ჩართულიყო ომში მსგავსი ფაქტი ნამდვილად შედგა. დიახ, ესე დავიწყოთ იქიდან, რომ კახი კალაძის განცხადების გარეშე ჩვენ ისედაც ვიცით, რომ ასეთი რამ ხდებოდა კულისებში. ერთადერთი, რაც შეიცვალა წლების წინ, თუ ეს ყველაფერი ხდებოდა კულისებში და ჩვენგან საზოგადოებრივი აზრისგან და ზოგადად საზოგადოების დიდი ნაწილისგან დაფარვით, ეს ყველაფერი ნამდვილ საშკარაოზე გამოდის. მაგრამ საშკარაოზე გამოდის ორივე მხრიდან. ერთი მხრივ, თუ მთავრობის წარმომადგენლები პირდაპირ ალაპარაკდნენ და სხვა გზა მათ აღარც დარჩათ, რომ ესე იგი პირდაპირ დასავლეთი ითხოვდა მეორე ფრონტის გახსნას, მეორე მხრივ ამერიკის საელჩოდ პირდაპირ ალაპარაკდა მთელ რიგ საკითხებზე. აი დავუშვათ, ერთი კვირის წინ დაახლოებით რადიო თავისუფლებამ ჩაწერა დანიგანთან ინტერვიუ პოდკასტი, სადაც დანიგანი ამბობს შემდეგ რამეს. პირველ რიგში ის ამბობს, რომ ძალიან ესე პირდაპირ და შეუღლად და ყველანაირი შელამაზების გარეშე, რომ ბიძინა ივანიშვილი არის ადამიანი, რომელიც თავის პირად და ფინანსურ ინტერესებს აყენებს ქვეყნის და ხალხის ინტერესებზე მაღლა. ანუ დასავლეთის პირველი რანგის ელჩი, აი ესეთი პიროვნული შეტევით პირდაპირ უტევს ქართულ ოცნებას და კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილს. მაგრამ ამაზე ბევრად მნიშვნელოვანია ის, რას ამბობს მოგვიანებით. ამავე ინტერვიუში ამბობს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები და ამერიკის საელჩო უკან არ დაიხევს ყველა იმ ბერკეტის და მექანიზმის გამოყენებაზე, რაც მათ ხელთან. ეს არის პირდაპირ სხვანაირად ამის ინტერპრეტაცია. აი, ჩამოთვალოთ, კი ბატონო, უბრალოდ ეს სხვანაირად ამის შეფასება შეუძლებელია. ეს არის პირდაპირ მუქარა და როდესაც ქართული მუქარა რაზე რა? მუქარა იმასთან დაკავშირებით, თუ რა მოხდება არჩევნების შემდეგ. მაგრამ ბოლომდე ობიექტურები რა ვიყოთ, ისიც აღნიშნოთ, რომ თუ ამ ინტერვიუს 95% იყო მაინც და მთლიანად ნეგატივზე და მუქარაზე დაფუძნებული, იქვე ამბობს რამდენიმე პოზიტიურ განცხადებას. პირველი, ელჩმა აღნიშნა, რომ საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება არის ხალხის მიერ არჩეული და ლეგიტიმური და მადლობა მას ამისთვის, რომ ამას გვეუბნება. და მეორე, აღნიშნა, რომ არჩევნების შედეგები როგორიც არ
unda iqos da vinc ar unda aircios kartoma khalkhma America განაგრძობს ჩვენთან თანამშრომლობას და America ზურგს არ აქცევს ქართულ ხალხს. Ანუ ეს დიპლომატიური ტონი მაინც ბოლომდე ხაზგადასმული არ არის და რაღაც დოზებით შენარჩუნებულია. Მაგრამ აი თავი ის არის აი მუქარის უკან რა შინაარსი შეიძლება წავიკითხოთ და რა ინსტრუმენტები აქვთ მათ არსენალში ჯერ კიდევ რაც არ გამოუყენებიათ, ხო? Საკმაოდ ბევრი ასეთი ინსტრუმენტი არჩევნებამდე ჩვენ თუ ველით რომ ისინი მხოლოდ აგრესიული რიტორიკით შემოიფარგლებიან არჩევნების შემდეგ სავარაუდოდ ისინი გააქტიურებენ უფრო ხისტ მექანიზმებს როგორიც არის პირველ რიგში კიდევ უფრო ყოვლისმომცველი სანქციების პაკეტი მაგრამ სანქციების პაკეტი არ არის სისტემა რომელიც ხალხს ქუჩაში გამოიყვანს შესაბამისად მათ შეიძლებათ კიდე დამატებითი მექანიზმების გააქტიურება როგორიც არის კანდიდატის სტატუსის გადახედვა პირველ რიგში და მეორე ყველაზე მკივნეული თემა რაც იქნება და რასაც გააჩნია პოტენციალი რომ ქუჩებში რამდენიმე 1000 და შეიძლება 100000 ადამიანს კი გამოიყვანეს ეს არის ვიზა ლიბერალიზაციის საკითხის გადახედვა თუ გავითვალისწინებთ იმას რომ ყოველწლიურად დაახლოებით 100000 მეტი ადამიანი სარგებლობს ამ სერვისით ეს არის ის მართლაც ერთ-ერთი ყველაზე მკივნეული საკითხი რასაც შეუძლია ხალხის მობილიზაცია მოახდინოს. Ну, ეს არის მთავარი მექანიზმები, რაც ჯერჯერობით გააქტიურებული არ აქვს დასავლეთ. Რა შემთხვევაში შეიძლება ეს გააქტიუროს ლუკა დასავლეთმა? ნახეთ, გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის განცხადება დღეს, აი სანამ თქვენ შემოგწანდებოდით ეთერში, გავრცელდა მისი განცხადება, რომ მხარს უჭერენ გერმანია მხარს უჭერს საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებას, თუმცა ეს არ ეხება საქართველოს ამჟამინდელ მთავრობას, რომელიც დაბრკოლებებს უქმნის ევროკავშირისკენ ამ გზას. Дех, ну, ეს რიტორიკა არახალია ჩვენთვის, ხშირად ხვდებით ესეთ აგრესიულ რიტორიკას ევროკავშირიდანაც და თავად, ну, ამერიკის ადმინისტრაციისგანაც, მაგრამ აქ მნიშვნელოვანი არის ის, რომ პარალელურად გამოჩნდა ისეთი ევროპარლამენტარები, გამოჩნდა ისეთი ევროპული ლანდშაფტიდან ისეთი პოლიტიკოსები ამოიზარდეს, რომლებიც სულეთ საწინააღმდეგოს ამბობენ და ამბობენ, რომ საქართველოში მზადდება იგივე სცენარი, რაც იყო უკრაინაში. Ну, ეს 100 სხვადასხვაობა ევროპაში და დასავლეთში ზოგადად ყველა თემის ირგვლივ არსებობს. ჩვენთვის საგულისხმოა ალბათ მხოლოდ ის, რომ ჯერჯერობით თუ ამ ყველაფერს ლაპარაკობენ შედავით დაბალი რანგის პოლიტიკოსები დასავლეთში, არჩევნების შემდეგ უნდა ველოდოთ, რომ ეს ყველაფერი შეიცვლება და გაცილებით მაღალი იერარქიული საფეხურის წარმომადგენლები პოლიტიკოსები დაიწყებენ ზუსტად იგივე რიტორიკას და სცენარი იქნება ტრადიციული რაც გულისხმობს რას? პირველ რიგში არჩევნებიდან გამოცხადდეს გაყალბებულად, ამის გარეშე გადატრიალების მცდელობა ვერ მოხდება, ეს არის გამორიცხული. ამას არამარტო უახლესი ისტორია გვიჩვენებს, მთლიანად აღმოსავლეთ ევროპის ისტორია 2000-იანი წლებიდან დაწყებული რა რევოლუციები ცხდებოდა, ხო? იყო ფერადი რევოლუციები, შემდეგ უკვე არაბული გაზაფხული, შემდეგ უკვე მაიდანიზაცია. ყოველთვის ეს ფორმულა იყო უცვლელი. არჩევნები უნდა გამოცხადდეს გაყალბებულად. პირველი არის ეს. ამას მოძდევს რა თქმა უნდა ცესკოზე დარტყმა, როგორც ეს მოხდა 2020 წელს. 2020 წელს ჩვენ გვახსოვს, რომ ისმედმა პირდაპირ განაცხადა, რომ ცესკოს დათვლის მეთოდიკა იყო ხარვეზიანი და მისი შედეგები იყო ცდარი. რაც ტექნიკურ შეცდომად შეაფასეს შემდეგ თავად. დიახ, მას შემდეგ რაც უკვე ცადეს გადატრიალება, თვენახევრის შემდეგ გამოდის ისევ და ისევ ისმედი და ამბობს, რომ ეს იყო მათი ხარვეზი და ამას მოყვა მათი აღმასრულებელი დირექტორის გადადგომაც. მაგრამ ამერიკის ელჩი დღემდე, სხვათა შორის ახალ კარდების გავრცელება ხო დაიწყო ამერიკის საელჩო Facebook-ს რაღაცა შეცვალეს თავისი ტაქტიკა, ხო? დღემდე ამტკიცებენ იმას, რომ ისფედი არის ავტორიტეტული ორგანიზაცია, რომელსაც არ უცდი არჩევნების გაყალბება და ეს არის მორიგი ქართული ოცნების მითი არა და ფაქტია, ხო? ესეთი რაღაც მოხდა. თუ დასაწყისში ისფედი 2020 წელს ამბობდა, რომ დაახლოებით 4%-იანი სხვაობა იყო მათ მიერ დათვლ ამ პარეული დათვლის მეთოდებსა და ცესკოს შედეგებს შორის ქენა ხევარში, მას შემდეგ რაც არჩევნების მეორე საფეხურზე მეორე ეტაპზე ჩვენ ნახეთ, რომ ოპოზიციურმა პარტიებმა ბლოკადა გამოუცხადეს და არ ჩაერთნენ ამ პროცესში და მთელი რიგი შეტევები განახორციელეს ცესკოზე, ამის მერე აღიარეს მხოლოდ რომ ეს ყველაფერი მათი შეცდომა იყო. ამ გამოცდილებიდან დაყრდნობით ჩვენ შეგვიძლია ორი რამე ვთქვათ, ერთი რომ მსგავსი სცენარი დატრიალდება, მაგრამ მეორე იქინა გამომდინარე, ჩვენ ეს ყველაფერი გავიარეთ და იმუნიტეტი გვაქვს გარკვეული დოზით გამომუშავებული, რაღაც სიახლეებს უნდა ველოდოთ და კიდევ უფრო ინოვაციური ელემენტების დამატებას. როგორიც შეიძლება იყოს, აი რაზეც ვისაუბრეთ, რა თქმა უნდა, კანდიდატის სტატუსის გადახედვა და ვიზა ლიბერალიზაცია. მაგრამ
ამავდროულად ნელ-ნელა მზადდება სხვა მხრივაც ნიადაგი. Ანუ საქართველოში და კონკრეტულად თბილისში ჩამოდიან ბლოგერები, რომლებიც არიან საკმაოდ ავტორიტეტული ბლოგერები დასავლეთში, მათ ყავთ მილიონობით გამომწერი და ერთი რეგიონი ნარატივს ატრიალებენ, ეს ბლოგერები იძახიან, რომ ამზადებენ ნიადაგს იმისთვის, რომ არჩევნები გაყალდება, რა თქმა უნდა, და ნუ საქართველო ჩვენი ქვეყანა რუსეთისკენ მიიქანება. ეს ორი ნარატივი ტრიალებს. ეს რატომ არის მუდმივად ამის, ასე ვთქვათ, აპელირება? Luca, როგორ ფიქრობ შენ, რომ როგორ ფიქრობთ თქვენ ვაპატიეთ, რომ არჩევნები გაყალდება და საქართველო მიდის რუსეთისკენ? Ამას ერთგვარად, ასე ვთქვათ, აბალანსებს საქართველოს პრეზიდენტიც, ხო? Რა თქმა უნდა, ну, ესე იგი, ოპოზიცია, რომელიც ეს ბლოგერებიც, ხო, ეხლა ამდენი მილიონერი გამომწერი როყავთ, მილიონობით გამომწერი, მე არ მგონია, რომ მიზანი მარ აი ეს ჩამოსულიყო. ამასაც მიზანი მართული კამპანია, რა თქმა უნდა, ესე იგი, ეს ადამიანები ისე არ დადიან, თუ გარკვეულ საზღაურს არ მიიღებენ, ეს ფინანსური ინტერესიც აქვს და სხვა სახის ინტერესებიც აქვს ამ ადამიანებს. Ხო, ესე იგი, ოპოზიციის ხელწერა იყო ჯერ კიდევ წინა რეჟიმიდან მოყოლებული, რომ მთელი ჩვენი საზონო სივრცე ჩაეკეტათ შემდეგ გაურებაში. Ან გინდა შენ დასავლეთი, ან გინდა შენ რუსეთი. Და აი ამ პრიმიტიულ დონეზეც ცდილობდა, რომ გეოპოლიტიკური რეალობისთვის შეეხედათ. Რაც იდეაში გეოპოლიტიკური რეალობის აღქმა კი არ არის, პირიქით დაბლოკვა, ხო? Და აი ამ გაურებაში ვარ დღემდე ჩაკეტილი და ეს არის, რა თქმა უნდა, ოპოზიციის ინტერესი. Შენ თუ ამ გაურებას, ამ დიქოტომიას გაარღვევ, მაშინ უკვე იწყებ იმ რეალური გეოპოლიტიკური მოცემულობების აღქმას, რაც დღეს ხდება, ანუ იმ სინამდვილის აღქმას, რაც ჩვენ გარშემოა. Და მათი ინტერესი ეს არ არის, იმიტომ რომ დღეს რაც ხდება საერთაშორისო ურთიერთობებში და გლობალურ პოლიტიკაში, სრულიად განსხვავებულია. არ არსებობს ორი ესეთი არჩევანი და შავ-თეთრი გეოპოლიტიკაში, რომ აქეთ კეთილი და პროგრესული დასავლეთია და აქეთ ბოროტი და ტოტალიტარული რუსეთი, არამედ აქ არის უამრავი ფერთა პალიტრა და ძალიან რთული კომპლექსური სიტუაციაა. Და მათი მეთოდია ეს ერთგვარი, რომ შენ თუ რაღაცა განსხვავებულ სიტყვი, ალტერნატიული აზრი გაგაჩნია, ძალიან მარტივად შეიძლება შენი გაშავება, იმიტომ რომ ნებისმიერი ალტერნატიული აზრი მიეწერება იმას, რომ შენ ხარ ეგრეთ წოდებული რუსეთუმე აგენტი, მათი ინტერესების გამტარი და ამ მხრივ ცდილობენ შენ გაჩუმებას. Და ესეთი შეტევები ახლა ნუ ახალი არ არის, რომ გადავხედოთ ჩვენთან სოციალურ ქსელში რა ხდება, ნახავთ, რომ რეალურად განსხვავებული აზრი იდევნება მაშინ, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ რაღაცა ნუ დემოკრატიულ მოცემულობაში ვართ, ხო? Კი ბატონო, ლუკა, მუქარეზე საუბრობთ თქვენ, რა იქნება, მაგრამ რა იქნება, როგორ ფიქრობთ თქვენ არჩევნების შემდეგ ამ მუქარის პარალელურად, კვალდაკვალ? ჩვენ ხედავთ, რომ თქვენ ჩამოასახელეთ, ხა ჩამოთვალეთ უფრო სწორედ ვიზა ლიბერალიზაციის გაუქმების საკითხი, კანდიდატის საკითხი, ძალიან ბევრი თემებია, იგივე სანქციების თემაც, მაგრამ რა იქნება არჩევნების შემდეგ? ეს არის მნიშვნელოვანი, სადამ ჩვენ გადავალთ იმ მნიშვნელოვან თემაზე, როგორც არის არჩევნების ლეგიტიმურად ცნობა და ვინ დაეხმარება დასავლეთს ამ შემთხვევაში, რომ აქ საქართველომ გამოაცხადოს, საქართველოში გამოცხადდეს არჩევნები არალეგიტიმურად. სანამ ამ თემას შევეხებით, რა იქნება არჩევნების შემდეგ, აი მუქარების ფონზე? Ალბათ რამდენიმე ალტერნატიული სცენარია, რაზეც ჩვენ უნდა ვიფიქროთ, იქიდან გამომდინარე, რომ თვითონაც ფიქრობენ ამ სცენარებზე. ეს ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, რა შედეგები დაიდება არჩევნებში. Თუ ოცნება დიდი მარჯით გამოიმარჯვა, ამ შემთხვევაში ალბათ უფრო სხვა სცენარი დაატრიალდება, მაგრამ თუ სხვაობა ოპოზიციასა და ამ ოცნებას შორის იყო უფრო ნაკლები და ოცნებამ ძლივ-ძლივობით რაღაცნაირად მოახერხა 50%-იანი ნიშნულის გადალახვა, ამ შემთხვევაში უფრო მეტი შანსია იმისა, რომ თქვა, რომ ეს მთავრობა უკვე აღარ არის ლეგიტიმური და გაცილებით მეტი წნეხი წამოვიდეს. ამ სცენარებზე თავადაც ფიქრობენ, ამის გამოხატულება ის, რომ რეზოლუცია, რომელიც შეიმუშავეს და ევროპარლამენტში წარადგინეს, გადაიდო მისი განხილვა 30-მდე და ეს იქნება სწორედ აქედან გამომდინარე, რომ თავადაც არიციან ზუსტად როგორი შედეგები დასრულდება არჩევნები და აპირებენ, რომ იმოქმედოს სიტუაციურად. შესაბამისად, თუ ეხლა ჩვენ ამაზე ცალსახა პასუხი ვერ გვექნება, მაგრამ ორივე მხარე, როგორც დასავლეთი, ასევე მთავრობა ემზადება სხვადასხვა სცენარებისთვის. ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, როგორი კონფიგურაცია დაჯდება საბოლოოდ არჩევნების შემდეგ.
tu ოცნება მოახერხა და მე არ მგონია ეს რეალისტური სცენარი საკონსტიტუციო უმრავლესობის აღება, რა თქმა უნდა 60%-ზე მეტი მხარდაჭერა გვაქვს დღეს ამბობდა პრემიერ-მინისტრი. Ნუ რა თქმა უნდა ეს გასაგებია, რასაც ამბობენ გორბის კვლევებიც, ნუ 59.5% იყო ნაჩვენები, მაგრამ როგორც წესი კანონზომიერებად მუშაობს ასე, რომ რაც გორბში ამოცემული, იმაზე დაახლოებით 5-7% ნაკლებს იქნება ხოლმე მართველი ზალა. ა თუ ამ ლოგიკით მიყვებით, მაშინ ნუ 50%-ზე მეც ალბათ აიღებენ, მაგრამ ნუ საკონსტიტუციო უმრავლესობის აღება ძალიან გაუჭირდებათ. შესაბამისად, ნუ მზადება მიდის ყველა მიმართულებით. Acum unde gauxenot rom tu akamde sakmaot odiozuri metodebi konda dasavles da khan rots gvigzavnine romelits nu chveni kulturuli garemostvis da zogadat chveni sazogadoebsvis sakmaot sasatsilo iqo es personazhi rogorc stiloda garkovli gavlenebis moqtenas archvenebis shemdeg aseti odiozuri figurebi ar ikneben chartuli am sakmeshi sakmaot seriozuli tsnekhi tsamova sakmaot didi rangis politikosebisgan da pirvorishi amerikis administratsiisgan ეს არ იქნება რიგითი ევროპარლამენტარების განცხადებები და არ იქნება დაუშვათ ევროსაბჭოს განცხადება. ეს იქნება პირდაპირ ამერიკის ადმინისტრაციის უმაღლესი წარმომადგენლებისგან, პოლიტიკური ფიგურებისგან განცხადება, რომ ან რაღაცა ან არჩევნები გაყალბდა, ან საკმარისად დემოკრატიული წესით ვერ ჩატარდა. Რაც ნიშნავს, რომ ამერიკის ადმინისტრაცია თუ ამ განცხადებებს გააკეთებს, შესაბამისად რეზონანსულად ევროკავშირის და მათი დაქვემდებარებული ყველა ზალა ანალოგიურ განცხადებას გააკეთებს. კი ბატონო. ლუკა, როგორ ფიქრობთ თქვენ, ამ პროცესში რა როლი აქვს საქართველოს პრეზიდენტს საომე ზურაბიშვილს, რომელიც პრინციპში რომ საყრდენია იგივე შეერთებული შტატებისთვის და ევროკავშირისთვის საქართველოში აი ამ პროცესებისთვის, რასაც ქვია ხელისუფლების ძალადობრივი გზით შეცვლა. Gakvt tu ara molodini imisa rom Salome Zurabishvilma shesadzlebelia es archevnebi gamoatskhados aralegitimurat nakhit man ratkva akh bolo gantskhadeba misi iqo aseti rom es arari prorusuli khelisupleba es aris rusuli khelisupleba romelsats khelisupleba sazogadoeba archevnebis 26 oktobrs daasrulebs da sakmaot tragikuli shemtkhova romelits mokhta tbilisi ახალგაზრდა ბიჭის გარდაცვალება, აი წარმოიდგინეთ რა განცხადება გააკეთა, მე გპირდები შვილო რომ ჩვენ წავალთ, აი იმდენად ამაზრზენი იყო მისი მხრიდან, ჩემ პირადად ჩემთვის ეს განცხადება რაც მან გააკეთა, მაგრამ აი ჩვენ ვერ გავედით იმ სფეროს რომ აი მიცვალებულებზეც არ დავიწყოთ მსგავსი განცხადების გააკეთება, მაგრამ როგორ ფიქრობთ ლუკა თქვენ, არის თუ არა სალომე ზურაბიშვილის ფიგურა ვინც იტყვის რომ დიახ არჩევნები არის არალეგიტიმური, ბოლო-ბოლო საქართველოს პრეზიდენტია, მიუხედავად იმისა რომ მას კონსტიტუციით შეზღუდული უფლებამოსილება აქვს, ის ამ კონსტიტუციას საერთოდ არ კითხულობს როგორც ჩანს, არ ღობს ამ კონსტიტუციას. Ხო, ესე იგი საომე ზურაბიშვილზე როცა საუბრობთ, უნდა პირველ რიგში მხედველობაში ვიქნიოთ ის, რომ ტექნიკური მთავრობის იდეა და ამ იდეის გაცოცხლება არის ექსკლუზიურად მისი დამსახურება. Და რას ნიშნავს ტექნიკური მთავრობა? Ეს კიდე ძალგეთია, რა თქმა უნდა. ზურაბიშვილი ძალიან მშვენივრად აფისნობიერებს, რომ ოპოზიციას საზოგადოების მხრიდან მაინცდამაინც დიდი ლეგიტიმაცია აღარ აქვს და აფისნობიერებს იმასაც, რომ საერთო ოპოზიციური ფრონტის შექმნა მარტივი არ იქნება. ამის დასტური იყო ის, რომ ოდესაც შეეცადა მედიატორის როლი შეეთავსებინა და გახარია და ხაზარაძე რაღაცნაირად დაიწყვილებინა და ახალი ოპოზიციური სუბიექტი გამოეყვანა, ეს არ გამოუვიდა. ერთადერთი გამოსავალი მას ამ შემთხვევაში რჩება ის, რომ მთლიანად დაეხმაროს არასამთავრობო სექტორს. Და ტექნიკური მთავრობა სხვა არაფერია, თუ არა არასამთავრობო სექტორი, რომელმაც უნდა იყოს თავის თავზე ის ვალდებულება, რომ გარდამავალი მთავრობის როლი ითამაშოს. Და ესე იგი, კარგად რომ დაუფიქრეთ კიდე რა ხდება, თუ და ეს სიმპტომური არა მარტო ჩვენთვის, არამედ უკრაინისთვისაც სიმპტომური იყო, ქვეყნებში სადაც მზადდება საომარი სიტუაცია და ახალი ფრონტი, რევოლუციურ კლასად ყალიბდება არა ოპოზიცია, არამედ უკვე არასამთავრობო სექტორი. Тоже оппозиция там თავისი რესურსი ამოწმებს. ასე იყო ნამდვილად უკრაინაში. Რა თქმა უნდა, უკრაინაში ესე იგი მთლიანად მაიდანის პროცესი და ეს დინამიკა როგორც განვითარდა, ხო, პროცესები ორგანიზებული იყო ექსკლუზიურად არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ. Თუ ნარინჯისფერი რევოლუციის პერიოდში პირიქით იყო სურათი და მაშინ ოპოზიცია იყო მთავარი სუბიექტი, სულ რაღაც 10 წლის შემდეგ ეს სურათი კარდინალურად შეიცვალა. ჩვენ ნახეთ რომ მთელი რიგი ეს აქტივობები, პერფორმანსები, მთლიანად აი ამ საპროტესტო მუხტის კონტროლი მაიდანის დროს თავის თავზე ჰქონდა მთლიანად აღებული არასამთავრობო ორგანიზაციებს.
იგი ხდებოდა საქართველოში, როდესაც აი გრეთწოდებული რუსული კანონის წინააღმდეგ ორჯერ ვიხილეთ ეს გამოსვლები, ეს მუხტი და მთლიანად საპროტესტო აქციების ორგანიზება ყოველთვის თავის თავზე აღებული ჰქონდათ სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციებს. Და მაშინათვე კი, როდესაც გამოჩნდებოდა ოპოზიციური სუბიექტები, გამოჩნდებოდნენ აქციებზე, ეს მუხტი სადღაც იკარგებოდა, იმიტომ რომ რეალურად რეალური სურათი ჩანდა უკვე ამ ყველაფრის უკან რაჩას, ხო? რადგას. შესაბამისად ამჯერადაც შეიძლება სხვა ვარიანტი არ საქ დარჩენილი პრეზიდენტს, რომ მოხიბლოს რამენაირად გარდამავალი მთავრობის იდეა, მთელი ეს ოპოზიციური სუბიექტები და შეპირდეს ესეთ რაღაცას. მოდი, ჯერ არასამთავრობო სექტორი იქნება გარკვეული პერიოდით მართველი, თორემ ესეთი წარმოდგენა არსებობს, რომ ისინი თავისი დარგის ესეთი ყველაზე ავტორიტეტული და წამყვანი სპეციალისტები არიან და ვითომ საზოგადოებრივი ლეგიტიმაცია აქვთ. არადა რეალურად ამ ადამიანებს საზოგადოება არ იცნობს. ესეც კარგად ორგანიზებულია ეს მითი, რომ ისინი არიან დარგის სპეციალისტები. ესეც ხო ილუზიური წარმოდგენა ესაა. ხო, ამის შემდეგ უკვე შემდეგი ნაბიჯი იქნება რა, რომ რაც შეიძლება მეტი დრო მოიგონ, რომ რაღაცნაირად ოპოზიციაშიც დაალაგდეს სიტუაცია, მაგრამ ისინი არ ფიქრობენ შემდეგ რამეზე, რომ თუ მართლაც შეიძლება ესეთი სცენარი, ყველაზე რადიკალურ სცენარზე რომ იმშეოთ და სახელმწიფო გადატრიალება მოხდა, ხო? ამას ჩვენი მეზობელი ესე მარტივად არ შეეგუება. გასაგებია, რომ რაღაცა რუსეთთან დიალოგზე ჩვენთან ტაბუა დადებული და ასე შემდეგ და რაღაცნაირად რუსეთთან დიალოგის გარეშე აპირებენ საერთოდ დაკარგული ტერიტორიების დაბრუნებას, რაც ჩვენთვის სრულიად წარმოუდგენელია, როგორ შეიძლება ეს მოხერხდეს. ამ შემთხვევაში რას ფიქრობენ, ეს არის საინტერესო. რუსეთი რატო შეეგუება და რატო უყურებს სახელმწიფო გადატრიალების მოწყობას მის მეზობელ ქვეყანაში? არც ერთ შემთხვევაში არ შეეგუება, მითუმეტეს პუტინის განცხადება არის რუსეთის პრეზიდენტის, რომ მათი შეცდომა იყო, როდესაც მათ დაუშვეს მაედანი, მეორე მაედანს ისინი არ დაუშვეს. მათ უკვე გაუქვთ გამოცდილება უკრაინაში და მსგავს შეცდომას აღარ დაუშვებენ და ის მიამიტური და იდეალისტური წარმოდგენა, რომ აქ სახელმწიფო გადატრიალება მოხდება და ეს ყველაფერი შემდეგ უკვე ცხოვრება ჩვეულებრივ რო გაგრძელდება, ეს რეალობას არ შეესაბამება. ამას რატომ ართვლის, როგორ ფიქრობთ, თქვენ ქვეყნის პრეზიდენტი, რომელიც პასუხისმგებელია უსაფრთხოებაზე? Ну, ეს რო თქვას, მისი მთელი ეს პროექტი თავზე ჩამოიშლება, ხო? ეს გარდამავალი მთავრობის იდეაც და ასე შემდეგ რეჟიმის შეცვლა. ამ საკითხის ასპექტის დამალვა აუცილებელია, იმიტომ რომ შემწინავლე შემთხვევაში გამოჩნდება, რომ ისინი საერთოდ სხვა თამაშს თამაშობენ. ახლა გამომდინარე ამ ყოველფრის დამალვა ხერხდება. ჯერჯერობით რასაკვირველია, მაგრამ ჩვენ მაინც ახლა ძალიან ისეთი ფატალური და ყველაზე რადიკალური სცენარი რო არ დავხატოთ, აუცილებლად უნდა ვთქვათ ისიც, რომ თუ მოხერხდა ნორმალური მარჟით გამარჯვება, ამ სცენარის, რევოლუციური სცენარის სრულყოფა ძალიან გაუჭირდებათ. იმიტომ რომ მთავრობას აქვს გამოცდილება უკვე აქციების კონტროლისაც და ნუ შესაბამისი უწყებები მუშაობენ, ფუნქციონირებენ სრულად გამართულად, ასე რომ. მაგრამ ლუკა, როგორ ფიქრობთ თქვენ, ხელისუფლება ამბობს, რომ მნიშვნელოვანია, აუცილებელია და ამას აქ წინაპირობები და ქვეპუნქტები, რატომ ეთხოვს ხელისუფლება საკონსტიტუციო უმრავლესობას? მე მინდა რომ ჩვენ ამ თემაზეც ვისაუბროთ, მაგრამ რამდენად მყარად შეიძლება მიიღოს ხელისუფლებამ საკონსტიტუციო უმრავლესობა, ანუ ის პროცენტული მაჩვენებელი, რომ გამოირიცხოს ამ ქვეყანაში სახელმწიფო ხელისუფლების გადატრიალება. გავითვალისწინოთ, რომ ჩვენ გვყავს გაბრაზებული და მერყევი ამომრჩეველი. გაბრაზებული ამომრჩეველი ან თუნდაც მერყევი ამომრჩეველი, როდესაც მიდის საარჩევნო უბანზე, მან იცის, ვის უნდა მისის ხმა, მაგრამ ამ შემთხვევაში აბსოლუტურად სხვა რეალობაა. ჩვენ თვითონაც ვხედავთ ამას, რომ ომი ან მშვიდობა, ორიდან ერთი არჩევანია, მაგრამ როგორ ფიქრობთ თქვენ, როგორ იქნება მერყევი და გაბრაზებული ამომრჩევლის არჩევანი? წავა არჩევნებზე თუ არ წავა? თუ წავა, რა თქმა უნდა, არ ამგონია. ეს ხარდია ეს არჩევანი, რომ არსებობს, ხო? ეს გეოპოლიტიკური არჩევანი, რომელიც ყველანაირი პარტიულ არჩევანზე მაღლა დგას. და ძალიან ცუდია, რომ ჩვენ გეოპოლიტიკური არჩევანი გვაქვს და არა გვაქვს პოლიტიკური არჩევანი. ისეთ სიტუაციაში არ ხდება პარტიებს შორის რეალურად არჩევნის გაკეთება, იმიტომ რომ ამის ფუფუნება ჯერჯერობით არ გვაქვს, რაც სამწუხაროა. რეალობა ისეთი და მოცემულობა და კონტექსტი ესეთია, რომ ჩვენ ვირჩევთ უნდა შევინარჩუნოთ თუ არა სტაბილურობა რეგიონში, თუ უნდა ვიქცეთ მორიგ ცხელზონად, რომელიც რუსეთის გარშემო დაინტერესება, ხო? ამაზე მეტი საუბარი ვიაურთ, მაგრამ აი ამ დილემის გაქარწყლებას და ნიველირებას ძალიან ოსტატურად ახერხებს ოპოზიცია.
Primul rând, și sine, upirispir de bine, da, o globală umis partii, narativ, sunt noi romelți, odsteba, su, ramdenimi celi, era cecna, ucraina și umis tați, rebi șemde. Nu, e saheli, ratmau, da, ce ta problemă, ura, globală umis partii, emitorul, ia urat, am termenii sunt ca nigulis, cum e greț, o debul deep state, romelți, romelți, da, tava, da, America, lebze, mețara, un arsau brobs, da, este problema arsebobs. Magram, ai cu ela sahis narativ, irat s-o snebam, am încercat, tundat, om, tundat, ca și rebi, tundat, globalul omis partii, cu ela perioada, zalea, nu statura de gane intrale bune. Opoziție, srigeb și es, rotcoatru, ce e meure, pronti s-a trăit în așa gavard, seriozul, tam zera un arsau brobs. Da, este propaganda. Ce mi-a dat amaze visau brobs. Dacă mă uit, pentru că cu ela zeria uria, hoi s-a trebuit telim, sopliu, am omis s-a trăit în așa gasan, în cine, cu ei, mă uit, mă uit, mă uit, ეს იგი, ერთი მხრივ ჩვენ ხედავთ, რომ ახალი კონფლიქტის ზონები იბადება, როგორიც არის დაუშვათ კორეაში, ჩრდილოეთ კორეაში და სამხრეთ კორეაში ახლა არის სრული მობილიზაცია გამოცხადებული და საზღვარზე საკმაოდ დაძაბული სიტუაცია. მეორე მხრივ ჩვენ ხედავთ, რომ გუშინ დაიწყო კიდევ ერთი ძალიან მასშტაბური ცვლილება ტაივანის გარშემო და ტაივანი არის ერთ-ერთი ყველაზე სენსიტიური რეგიონი გეოპოლიტიკურად, რომლის აფეთქების შემთხვევაში ორი ყველაზე დიდი აქტორი იქნება კონფლიქტში პირდაპირ ჩატრეული. ჩვენ ხედავთ, რა ხდება ახლო აღმოსავლეთში, ახლო აღმოსავლეთში გუშინ ღამე მოხდა ისეთი მოვლენები, რომელიც კიდევ უფრო ახალ სტადიაზე გადაიყვანა კონფლიქტი და ეს კონფლიქტი, ესე ჩვენ წარმოგვიდგენია, რომ ჩვენ არასდროს არ შეგვეხება. Და არ არის ასე, ხო? თუ რეგიონულ ხასიათს მიიღებს ისრაელის ომი თავის მეზობლებთან, ეს ჩვენ აუცილებლად შეგვეხება. Da, credem că Ucraina este frunze, rachteba, rom, nu, iho, mulodine, bi mi se rodau, și da, America și arceune, bam, deși izle, bă, de conflicte, rachteba, rachteba, localizează, bă, lichom, agram, arăni sa se, rusă, tigane, zdob, țin sus. Ce de voi, ca o casă și ți zabe, bă, si tu vitare, bă, nu, a ca cecneti, da, da, restan, da, nu. Da, mi tu vei trai, mi este un text, iro, el dan, umi sa aftri, ar se bob, stau, se propoziția gamo, distă, bă, une, bă, roi, zile, și nu, bă, sau, bă, om, zile, nu, zapra, am teme, bita, nu, i, e, ne, pamas, politicuri, manipulație, bistuis, nu, e, gimili, sunt bune, mi tu, telim, sopliu, da, cu el, ați ancoani, muazrone, ucleviu, da, sau, ce sau, brobs, რომ სოფლიო არაუბრალოდ რეგიონის წინაშე დგას, ხო? იქინა გამომდინარე, რომ ნუ ბირთული იარაღი ჩართული ამ ყველაფერში, ხელოვნური ინტელექტი და მთელი ახალი კომპონენტები გამოჩნდა, ახალი ომი, რომელიც ერთი შეხედვით შეიძლება იყოს რეგიონული ომი, ძალიან სწრაფად შეიძლება გადაიზარდოს საერთაშორისო დაპირისპირებაში. ანუ ეს, რაზე ჩვენ საუბრობთ, ეს არ არის ჰიპოთეტური რისკები, ეს არის რეალური რისკები, რომელზედაც საუბრობს ყველა წამყვანი მოაზროვნე დასავლეთში. Magram ჩვენი ოპოზიცია მოსახლეობას აჯერებს, რომ ეს ყველაფერი გამოგონილია ქართული ოცნების მიერ შეთითხმული, რახან იქიდან გამომდინარე, რომ რაღაცნაირად მანიპულაცია მოახდინოს ელექტორატზე, მაგრამ ეს ასე არ არის და ჩვენ უნდა გავიმეორებთ, რომ რისკები არის საკმაოდ სერიოზული და დღეს არ აქვს ალტერნატივა საგარეო პოლიტიკაში ლავირების პოლიტიკას, ხო? Ნებისმიერი ქვეყანა, რომელიც აი ამ გლობალურ მოცემულობაში რომელიმე ძალაუფლების ცენტრზე იქნება ზედმეტად მიტმასნებული და ზედმეტად დამოკიდებული, ის თავის თავს იგდებს ეგზისტენციალური საფრთხის წინაშე და ლავირების პოლიტიკას ალტერნატივა არ აქვს. Da, amaze ar saubroben opoziția și brod, prosod, vir saubroben. Dar o, ce nu vizit, vizit, da, ra interese, vizit, da, amtare, biare, ne sinim, ce nu adică vreo politică și. Chibatuna. Asta n-am opoziția să șevă, că pentru că rogur picrub, tot că ne-ai ce nu trebuie și omi s-a trăit în așa de sacartul, dar am adus sacartul, tot că e regionalul, a omze saubro, de te-a dat rogur șeile, bagan, uitar de saier, tot procese, amaze, ei saubro, te-a gramodit, gamor, tot e hai, este ma. Საქართველოს ნაწილში, როდესაც თქვენ აღნიშნეთ, რომ არის საუბარი, რომ საფრთხე ომის რეალურია, ოპოზიცია ამბობს პირიქით, რომ ეს არის ერთგვარი წინასაარჩევნო თემა ერთ-ერთმა რადიკალურმა ოპოზიციის წარმომადგენელმა. Ასეთი სიტუაცია ხმარა, რომ საფრთხობელასავით იყენებენ დღეს ამ სიტყვას, ომის საფრთხე. რეალურად ჩვენ ხედავთ, რომ სამხრეთ კავკასია არის ინტერესის სფერო. Dar ratom aris საქართველოს și მნიშვნელოვანი კონფლიქტის გაღვივება და აქ მეორე ფრონტის გახსნა, აი ეს თემა მინდა თუ შეიძლება რომ გავშალოთ. Იბოთ, აქამდე შეიძლება ვსაუბროთ, ეხლა რთული საკითხია და აი არ არის მხოლოდ და მხოლოდ მარტო უკრაინის ნაწილი. Ჩვენ რომ მოსახლეობამ ესე არ გაიგოს, რასაც ამას ხელისუფლების ოპოზიციას თავაზობს ხელისუფლებას. Აქ ცოტა სხვა უფრო სხვა თემა, უფრო გლობალური მასშტაბის არის, იმიტომ რომ აქ არის BRICS-ის თემა, აქ არის საინტერესო სხვა მიმართულებებიც და სწორედ ამიტომ გეკითხება
მიხედვით, ლუკა, ომის საფრთხის წინაშე რატო დგას საქართველო, რამდენად ძლიერ სერიოზულია ეს და რატომ უნდა აწყობდეს დღეს დასავლეთს საქართველოში მის მიერ მართული რადიკალური ოპოზიციის ხელისუფლებაში მოყვანა და ამ ქვეყანაში, ესე ვთქვათ, არასტაბილური ვითარება. Am kitvaze, eu chiar cum n-am văzut să interesu pascuiz gândit mă şeit zleba. Însăci, ce e orientația în zleba? Mă colebule, năchet, agmusavli teoropăși, caucasiași, dam, ahlu agmusavli, ce revoluții, sami talva. Pirueli talva romelici cu pira de revoluții, bist talva, xasiate boda, igrit sude bolim, şuido bieni, chili suplebiz gadabare. Tom, pirueli aset revoluția, mohta serbeci, romosat aset sude bai igrit sude bai bundozeris revoluția, şem de kist talva gaur sol dau cu sacartoloze, vardebis revoluția, şem de cu cu naringis pe revoluția, mă cu amas. Ucraina și Bosc, Gizeci, Tita, Bis Revoluția. Am, e primul rând, alba Revoluție, Bis Hasia, Teboda, Aram Hold, Șudobienica, Kadabare, Bis Heli Suplebis, Aramed, am periuci, da, iba, da, e greșit, de bulu, NGO, clasi, Roberts, Revoluțiuri, actor. Magram, am procese și Jig Girobit, Miura, Drostama, Șudin, într-o opoziție, mai este Ceboda, Tavare, politicul subiectiv, ფინცი ბარებდა ხელისუფლებას. საქართველოსზე რო ვთქვათ, მაგალითად, მაშინ თავისუფლების ინსტიტუტი და კლარა იყო აქტიური, მაგრამ მაინც პოლიტიკური ნაწილი იყო წინა პლანზე, ხო? რა თქმა უნდა, როგორც დავუშვათ, სერბეთის მაგალითზე იყო ოტკორი აქტიური და ეს სტუდენტური მოძრაობები და ეს სტუდენტური მუხტი ოტკორმა შექმნა. Amis nu credeți opoziția mai este gândită pentru tămășul de igiv, trebuie să cunoaște nas, daiba de cbara, daiba de tău și suplebis institutii, magram opoziția mai este pildă pe consultații de Eduard Ceward, dar asta nu e cu adevărat opoziția de a da ara este organizație, bida este studenturi mozdrau bebi. Meurit alga revoluție bis, gândesc de buda pirolis că romelis ara romsa cunoaște ara bulgaza posu vezahita romelis orietas ati de tormes lande, cam uitar da. Am dros, mohta, este experimentul cu hoitul cu spiritualitatea. Tliene, știu, e taprik, cu care ești ahlu, ahlu, sau leci, hutme, tam de cu care este stabilizarea. Dar nu este politicul caos, irat sam region și daite sam ulice smanzelze, drende imkis regiunii, am șede gepta, reabilitația vermoherha. Regiunea, vei citi o etapă, vei citi o etapă, Andros NGO sectorii, tam aș obda, sota gansua buros. Iki dan gaundel va culturului, carcului specifice, bi ar se obda, NGO sectorii țin la plan ze vergamă uita. Da, tam aș obda, i-au șut odpor, ce-a diu de Egipte și ce-a diu de Tunși, da, carcul consultație, psu ce-a da, adgilobriu, student urmăzreau bepsta, arasantorbo organizație, magra, țin la plan ze matigamă ce ne are cum un ghebie. Nu culturului specifice de la gare, bunda gamă uita. Ai scolat fericit, scolat mesame talvis tros, romelis da, scolat maidanis tros, ucrainași, da, ai am drus, eu cu aurnișnet, tu acam de, ai simptome, am și să ne știu simptome, ta sa curbe blad, maidanam de ucrainași ar să bubde, da, cum bit otmoția ta si arasam torub organizația. Maidanis procese bișem de grand din imețal și arasam torub organizația bisrole, ura si ta scasta. Ეს არის, ნუ, NGO-ების ბუმს, რასაც ეძახიან, ხო? რასაც ძალიან გავართ ამ თვალსაზრისით. ძალიან, ძალიან. დიახ, და ეს შემთხვევითი არ არის, ამას ხსნით ზუსტად ჩვენ ვეხარო, ეს შემთხვევითი არ არის, ეს არის გამიზნულად სტიმულირებული პროცესი, რომელიც მიზნად ისახავს იმას, რომ მთავარ რევოლუციურ კლასად ჩამოყალიბდეს NGO სექტორი. Მაგრამ ახლა თქვათ კიდევ ერთი დამატებით, ეს სამივე ტალღა რას ემსახურებოდა? Სამივე ტალღა ემსახურებოდა რეალურად ჯერჯერობით ეს, ნუ, პირველი ტალღა იყო, რა თქმა უნდა, რუსეთის გარშემო გავლენების სივრცის შექმნა, რომელიც დასავლეთის გავლენები იქნებოდა და ამ ქვეყნებში მოვიდოდნენ ეგრეთ წოდებული პროდასავლური მთავრობები. მეორე იყო, რა თქმა უნდა, მთლიანად სხვა აქტორების გაძევება ახლო აღმოსავლეთის და აფრიკის რეგიონიდან, მთლიანად ეს რეგიონი უნდა გავხდარიყო დასავლეთის დაქვემდებარებაში. და მესამე ტალღა, რომელიც დაიწყო უკრაინიდან, რას ისახავს მიზნად, ხო, ძალიან მარტივ რამეს, რომ რუსეთის გარშემო გაჩაღდეს რაც შეიძლება მეტი ცხელი ზონა. მსგავსი ზონები ხელშეუწყობს რუსეთის დასუსტებას მათი წარმოდგენით და შემდეგ უკვე შედარებით შორეულ პერსპექტივაში რუსეთის შინაგანად გამოფიტვას და ჩამოშლას. Ანუ ეს არის დიდი სტრატეგიის ნაწილი, გეოპოლიტიკური სტრატეგიის ნაწილი, კონსპირაციული არაფერი არ არის. პირდაპირ სახელმძღვანელოებში ეს ყველაფერი გაწერილია, ბჟეზესკინს და კისინჯერთან ეს ყველაფერი საკმაოდ კარგად არის ჩამოყალიბებული, რომ რუსეთის გარშემო უნდა შეიქმნას ესეთი სახელმწიფოები, რომელიც უნდა აფეთქდეს საჭიროების შემთხვევაში. იმიტომ რომ რაც შეიძლება სწრაფად დაზიანდეს
გაიზიანდეს რუსეთის ინტერესები და მისი გავლენები შეიკვეცოს. Ზუსტად ეს ხდებოდა უკრაინაში და ზუსტად ამის მცდელობა იყო ბელორუსიაში, რაც არ გამოუვიდა, ამის მცდელობა იყო სომხეთში, რაც ჯერჯერობით ნაწილობრივ გამოუვიდა და ჩვენთან არის ამის მცდელობა, რაც ჯერჯერობით საბედნიეროდ არ გამოსდით. Რა შემთხვევაში შეიძლება ეს გამოუვიდეთ საქართველოში, ლუკა? Ხო, აი ეს შეკითხვა საკმაოდ რთულია. იქიდან გამომდინარე, რომ როგორც ჩანს, აი ამ მოცემულობაში ჯერჯერობით მთავრობაში, მართულ პარტიაში არსებობს სრული მობილიზაცია და ინსტიტუციები საკმაოდ გამართულად ფუნქციონირებენ. ერთი მხრივ ეს არის იმედის მომცველი და მეორე მხრივ კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ჩემი აზრით, აქ შეიძლება ვიღაცები შეგვედაონ, არის ის, რომ ამერიკა გადაწყვეტს თუ არა სრულად ინვესტირება მოახდინოს აი ამ გადატრიალების პროექტში. იქიდან გამომდინარე, რომ დღესდღეობით ამერიკის მთავარი საფიქრალი არა უკრაინა, არა კავკასი, არამედ ახლო აღმოსავლეთია და ბოლო რამდენიმე კვირის მანძილზე ახლო აღმოსავლეთში სიტუაციის ესკალაციამ ეს კიდევ ერთხელ ცხადყო და რო ნახოთ, ამით შეიძლება ახსნათ დანგანის ესე ვთქვათ მორბილება, შერბილება, განცხადება, რომ თვითონ ახლო აღმოსავლეთისკენ, რადგან არის დღეს კონცენტრირებული. იცით რამგონი ეს შერბილებული პოზიციები ცალსახა არა, ესე სტრატეგიული ბუნდოვანებას ეძახიან ამ ყოფილს, ანუ ერთი მხრივ აგზელებს თავის ჩვეულ რიტორიკას და კრიტიკას, მეორე მხრივ შედარებით ამბობს ისეთ რაღაცებს, რაც უფრო დიპლომატიურ ჩარჩოებში და ეტიკეტში ჯდება. ანუ ზუსტად ამას ვამბობთ დასაწყისში, რომ ორივე სცენარისთვის ემზადება ამერიკის საელჩოს და აი ამის დანახვა ისე, რომ თითქოს ყველაფერი კარგადა არახან ამერიკის ელჩის რიტორიკა შედარებით მორბილ და ანგონია ბოლომდე ობიექტურად ასახავდეს იმ სურათს, რაც ხდება ჩვენთან მიმართებაში. Ну, ძალიან რთულია იმის თქმა, რა გათვლები იარსებებს, მაგრამ იმედის მომცემია ერთი მხრივ ის, რომ თუ ამ მოცემულობაში ამერიკას უწევს სრულად ინვესტირება ახლო აღმოსავლეთის რეგიონში და ჩვენ ვნახეთ, რომ გუშინ უკვე სამხედრო ძალებით დაიწყო ისრაელის დახმარება და ანტისარაკეტო სისტემების გაგზავნა, ამ შემთხვევაში შეგვიძლია გქონდეს აი ამის იმედიც, რომ ჩვენთვის მაინც და მაინც ვერ მოიცავონ, ისე როგორც საჭირო. Კი ბატონო, ჩვენთვის მაინც ვერ მოიცალონ ისე როგორც საჭიროა, მაგრამ მოგეხსენებათ, რომ 17-18 ოქტომბერს დაგეგმილია ევროპული საბჭო სამიტი, სადაც საქართველოს საკითხზე იქნება საუბარი. Reuters არცელებს ინფორმაციას, რომ ევროკავშირის ლიდერები გეგმავენ გააფრთხილონ საქართველო, რომ მისი მთავრობა ქვეყნის ევროკავშირისკენ გზას საფრთხეს უქმნის. Ასეთი განცხადებები, ლუკა, ასევე თქვენ მოგეხსენებათ გასულ კვირას მიღებული ესე ვთქვათ რეზოლუციის ტექსტი, რომ უნდა განთავისუფლდეს მიხაილ სააკაშვილი სასწრაფოდ, ბიძინა ივანიშვილის ესე ვთქვათ დასანქცირება და ასე შემდეგ. ძალიან მწვავე არის რუსეთის სანქციები. რუსეთის სანქციები, ეს კიდე ცალკეთია, მაგრამ რომ ეს ცალკე მინდა გამოვყოთ, რა სარგებელს მივიღებთ ჩვენ ამით და რას დავაკლებთ დავუშვათ რუსეთს ამ სანქციებით, მაგრამ ასეთი რეზოლუციები არჩევნებამდე ორი კვირით ადრე, ასეთი განცხადებები, რატომ არის დღეს ასე ძალიან, როგორ ფიქრობთ თქვენ, გააქტიურებული დასავლეთი, რომელმაც თავის დროზე აღიარა, რომ ის ძალა, რომელსაც ის დღეს ლობირებს საქართველოში, იყო რეჟიმი, იყო სისტემური დანაშაულის შემქმნელი რეჟიმი, ასე ხო, ასეთი შეფასებები გაკეთდა. დღეს პირიქით დასავლეთი არის ერთგვარად პოლიტიკურ ბრძოლაში ხელისუფლებასთან და აქ არ ხედავთ ჩვენ ოპოზიციას. იგივე ნაციონალური მოძრაობა, ის გაერთიანება, რაც არის სტრატეგია აღმაშენებელი, გინ არ არის მათი არც საარჩევნო პროგრამა, არ ვიცით რა არის. საზოგადოებასთან შეხვედრა, ამურჩეულთან შეხვედრა, რეგიონებში შეხვედრა, ასევე არც ერთი ოპოზიციური ძალა ამას არ აკეთებს. ვინ არის დღეს ხელისუფლებას, ვინ უწევს პოლიტიკურ კონკურენციას? ეს არის დასავლეთი ევროკავშირი ამ შემთხვევაში, ნუ შეერთებული შტატებიც, მაგრამ უფრო აქტიურობს ევროკავშირი. როგორ ფიქრობთ, ლუკა, რითი არის ეს გამოწვეული? რატომ გაწია დასავლეთმა პოლიტიკური ველიდან ოპოზიცია და რატომ შემოვიდა თვითონ თავად და სალომე ზურაბიშვილი? აი, როდესაც სალომე ზურაბიშვილზეც აკეთებენ ამ გათვლას, არ ფიქრობთ, რომ ცოტა ძალიან რთულად წარმოუდგენიათ, ვერ ცნობენ, მიუხედავად 30-წლიანი ურთიერთობისა, ქართველ ამომრჩეველს, ქართველ ხალხს, რომ ქართველი ხალხი სალომე ზურაბიშვილთან მიმართებაში არ დადებს ფსოს, რაც არ უნდა გაბრაზებული იყოს ქართულ ცნებაზე? რა თქმა უნდა, ну, ერთგვარი ხარვეზები არის მათ კალკულაციებში, რაზე სამყარებენ იმედებს, იმიტომ რომ ადგილობრივ სპეციფიკას და ჩვენ კულტურულ მოცემულობას არც თუ ისე კარგად ისწობენ, აშკარაა, მაგრამ
unda aghnisnot isits rom sva gamosavali ar darchat იქიდან გამომდინარე რომ თურქეთში ანტიდასალური განწყობები საკმაოდ მომძლავრებულია, იქიდან გამომდინარე რომ აზერბაიჯანში ჩვენ რეგიონი და არც აზერბაიჯანში აქვს რაიმე შანსი რომ თავის გავლენები გააგრძელონ, სომხეთმა როგორც ჩანს იმედია ყოველ შემთხვევაში ისწავლა ამ წარე გამოცდილებაზე და ყარაბაღის დაკარგვაზე და მსგავს შეცდომას აღარ დაუშვებს, ერთადერთი ქვეყანა ჩვენს რეგიონში რომლის სადაც შეიძლება დასავლური გავლენების შენარჩუნება არის საქართველო. აქედან გამომდინარე განსაკუთრებული აქცენტი კეთდება საქართველოზე და ნუ როგორც თქვით, ეს განსაკუთრებული აქცენტი ნაწილია იმისა, რომ საჭიროების შემთხვევაში რუსეთის წინააღმდეგ ფრონტი გაფართოვდეს, ხო, რა თქმა უნდა, და გაიწელოს ეს ფრონტი რამენაირად, რომ უფრო მეტი პრობლემა შეექმნას რუსეთს. თუმცა, ხო, ნუ რა თქმა უნდა, რამდენად სწორი გათვლა დასავლეთისა ის, რომ დაუშვათ არასამთავრობო სექტორზე და ტექნიკურ მთავრობაზე და ზურაბიშვილზე გააკეთოს ფსონი, ეს სადავოა, მაგრამ მეორე მხრივ სხვა რესურსი აღარ დარჩა, ხო, ადგილზე ხედავთ, რომ ხაზარაძის პარტიაში ინვესტირება არც ისე რაციონალურია, არც გახარიასთან და არც გვარამიესთან. სხვა ოპოზიციური სუბიექტები, შედარებით ძლიერ სუბიექტები არც ყავს. ანუ რეალურად ეს ყველაფერი კვლევებშიც კარგად გამოჩნდა, ხო? საუბარი იყო იმაზე, რომ დაუშვათ ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად ვინ მოახერხებს 5%-იანი ბარიერის გადალახვას. იყო სამი ვარიანტი. ეს იყო გვარამიას პარტია, ალიანსი, გვარამიას კარში. ამას გორბე ამბობს ამ შემთხვევაში. ხო, გორბა უკვე აჩვენა, რომ გვარამიას აშკარად არამარტო გადალახვა შეუძლია, არამედ ძალიან ახლოს არის ნაციონალური მოძრაობის შედეგებთან. და ნუ იგივე შედეგებს ვერდადებს გორბის კვლევის მიხედვით, გახარია და რა თქმა უნდა ლელო. მაგრამ ნუ საუბარი მიდის იმაზე, რომ ამ სამი სუბიექტი და რომელიღაცამ აუცილებლად უნდა გადალახოს 5%-იანი ბარიერი, რათა შეიქმნას ერთგვარი დემოკრატიული პარლამენტის პროექცია და არ იყოს პარლამენტი ორპარტიული. შესაბამისად მოლოდინო კონდეს ის, რომ იმის მიუხედავად, რომ საზოგადოებით რაღაც პოზიტიური საზოგადოებით პოზიტიური განწყობებით არ სარგებლობს არცეთი პარტია, ერთი ან ორი დამატებით აუცილებლად ბარიერს გადალახავს. მაგრამ ეს ყველაფერი, ნუ, რამდენად ხელშეუწყობს იმას, რომ დაუშვათ დასავლეთის გეგმები ჩვენთან მიმართებაში უფრო მარტივად განხორციელდეს, სათუა, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს მართლა სული ესეთი სურათი და არც ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რა არის გადაწყვეტილი. ერთი მხრივ შეიძლება მათი რიტორიკა იყოს ხისტი და ეს შანტაჟის ენა, რაც დაუშვათ ევროკავშირის პოლიტიკოსებისგან ჩვენ გვესმის, ეს ხომ ახალი არ არის, ამას ვისმენთ ჩვენ უკვე ორი წელია იქიდან მოყოლებული, რაც ეგრეთ წოდებული რუსული კანონის დაინიცირება პირველად გაბი და ხელისუფლებამ და პირველად რაღაცა სუვერენიტეტისკენ გადადგმული ნაბიჯები დაინახა ევროკავშირმა. ხო, ამიტომ ამ მომენტიდან მოყოლებული ჩვენ ხედავთ, როგორ გვესაუბრებიან ეგრეთ წოდებული ინკვიზიტორების ენით და გვაფრთხილები, რომ თუ რაღაცა თავნებობას გავაგზავნებთ, ჩვენ აუცილებლად დავისჯენთ. ზუსტად აი ამ რიტორიკის გაგრძელება ის, რაც ხდება დღესდღეობით, მაგრამ თავად ძალიან მშვენივრად ათვიცნობიერებენ იმას, რომ ეს რიტორიკა არ არის საკმარისი ქვეყანაში გადასატრე რეჟიმის ცვლილებისთვის, იმიტომ რომ ქართველი ხალხი ათვიცნობიერებს ეს ერთ ძალიან მარტივ რამეს. ძალიან ბევრ რამე არ მოგწონს, ბევრს, მაგრამ სამსხვერპლოდ თავს არ გავიხდით და სხვის ომში თავს არ შევწირავთ. რა სხვის რაღაც გეოპოლიტიკურ მიზნებს თავს არ შევაკავოთ, ხო, მთელიერე. ამ ყველაფერს ქართველი ხალხი გათვისნობიერებად თუ გაუთვისნობიერებად ინტუიციურად ძალიან კარგად ხვდება. შესაბამისად, დასავლეთი არ არის ირაციონალური ძალა და იქ არიან ადმინისტრაციაში, დასავლეთ ადმინისტრაციაში ადამიანები, რომელიც ამ ყველაფერს ითვლიან და კალკულაციებს აკეთებენ. ასე რომ ძალიან რთულია იმის თქმა, რომელი აზრი გადასწონის. დასავლეთში არსებული ირაციონალური ძალების პოზიცია თუ პირიქით რაციონალური სეგმენტის პოზიცია, რომელიც ამბობს, რომ სავარაუდოდ, რომ აქ ბოლომდე არ უნდა მოხდეს ინვესტირება და გადატრელების მოწყობა. ნუ რთული საკითხია და იქიდან გამომდინარე, რომ სულაც ჩვენ ვერ ხედავთ ესე თავგამოდებით რაღაცის მტკიცება, მგონი უადგილო იქნება. თუმცა საფრთხე თქვენი ანალიზიდან ჩანს, რომ საფრთხე ხელისუფლების სრულების არის. რა თქმა უნდა,
Luca, vreau ca și rezoluție, rezoluție, sau vreau ca alte teme, mi-a cam hilut sancție bisapitri. Tavori motronaris, sam motron, or motron, asta ne-a dat, mi-a mihot, s-a cătuit cu heli suplaba, m-a dat auza cu sancție, viruset cu heli suplaba. Ai este momentul tu și eleva, ca și eleva. Nu, absurd, este ca zeleba, pentru că este ghicuen zalien, argatul este trocuen smir, rusetis cu sancție, bistați se bas. Ekneba nominaluri khasiati es rusetis ekonomikaze veiana es seriozul gavlinas ver ikonieps magra tavzavdebit chvenem chvenze ikonieps sakmaot seriozul gavlinas mag es qualaperi ekonomikuri ganzomileba ro chveni ekonomika tu sheileba 10% dazaraldes amdro sheileba rusetis ekonomika maksimum 0.3% dazaraldes ras araperi arari ratkomondo rusul ekonomikis magram amas akhos politikuri ganzomilebats შენ თუ სანქციებს აწესებ და კიდევ ერთხელ ცდილობ რომ დაძაბო ურთიერთობები შენ მეზობელთან, რომელთანაც როგორც ხედავთ, მოლაპარაკებს ალტერნატივა არ აქვს, იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ უნდა ვათვისნობიერებდეთ რა ძალასთან გვაქვს საქმე. რუსეთს აქვს ამ უკრაინაში მიდან მოყოლებული კიდევ ერთ უფრო გაძლიერდა სამხედრო ინდუსტრიული მრეწველობა და კომპლექსი, ხო? შესაბამისად, ნუ ეს სამხედრო მანქანა არის იმაზე უფრო სახიფათო, ვიდრე იყო წლების წინ. Და ამ ძალასთან შე როდესაც განზრახ, გამიზნულად ბრძადოს სიტუაციას, ნუ რა თქმა უნდა, რაციონალური და პრაგმატული ახსნა ამას არ შეიძლება მოეწებნოს. Tundas teritoriile sta brunebis care de urtul aghunșnot, ta brunebis şemtxovaşi dialog sau alternativă arăcus. Artsul seten da artsul omelime țuens sua megobar cuvânesan da tundas dașsauletan. Tu rame gada guarces, gada trialeba sa sta şemde cu care arsebun geopoliticul riscabs. Pioricșe sari dialogi, prinda pir dialogi, romas nu ei spasu cu izgemul bas fluate, care serbam taurobas, ho. Proiect dialogi un altar mas taurobam dar. Ai rupt dar nu gîd genier, o disa taurobam diplomatii rupt, iar tova rusetam prinda pir dialogi star moi, ba ruseti schiile sucle bastan. Ho, es. Tu gabi tu alis tine, tu mas rom, cu ei naravat, ho, dar mu gîd bili sa ham spun, na xerat colonia nu rom, tu lo bagu axa ca tu loși, dar ruset char colonia. Și în gazele, și în strategiul partenerului, mișe se zile blobas rom, atar mu omola para că bam xaristan. Acum când este romul să se ocupe de teritoriile lui. Pirikit gemukreba, ho, tu ke ICR mo ikcevi, rogorc me minda, me vagiarebineb abkhazetis da samprotosetis damoukidebobas sqvaqveqanis. Ke es ari, kratkma unda zetsolis qavari berketia, vitats ashantajeben dgemde khelisupiebs. Ritis tavi sheguzria davimedot aris is rom bolo randomime tslis panzelze suverenitetisken sva daqebulia, randomnat seriozulat uqurebs am proces otsneba is rota ganobashi gamochteba, imito rom ertia ritorikis doneze am qolapris gajghereba, meore ukve sakmeshi am qolapris ganxortsileba. Ai sakmeshi rodesats daiqeba am ritorikis gadatargna, am momentshi ukve sheuzlebeli ikneba imis damalva rom es qolaperi ver dalagdeba rusetan pirdapiri dialogis gareshe. Jer ratkma unda amas otsneba ver ambobs, radgan shesabamisat politikuri garemo ar aris momtsipebuli da nu პირველ რიგში არჩევნები გადასაგორებელი და ძალიან პრაგმატულად უყურებენ ამ საკითხს, მაგრამ თუ ჩვენ გადავწყვეტთ, რომ რეგიონში პირველ რიგში გარკვეული სუვერენიტეტი მოიპოვოთ და მერე უკვე ტერიტორიებზე დაიწყოს სერიოზული დიალოგი, რა თქმა უნდა, აფხაზებთან, ოსებთან და რუსებთან პირდაპირი დიალოგის გარეშე ეს არის უტოპია, ხო წარმოუდგენელი ამის განხორციელება. Gibatonu. Da, Luca, da, obrundet i seva arčevne. Sam trevan deliga da sahedi dan, zalien sota tredar, drodar ce arčevne, da, čudmeti, traumeti, trevčeva arčevne, da, trevan deliga su gama vaklept. Ruguri, gorbi skule vahsene, tu kojim da aris a sebe formula se disoni skule, bi se arac absolut radgan schove buli aris, onda se me bi x hoa sakartuelo, a rugur. Čan smo gledali ori kule vada, ori gan schove buli sakartuelo. Da, hobit este ti surati, șeilebe, armovit ginut. Tu ceaptulit gorbris culeva, s-o sami politicuri subiecti, la haus, s-o procente ar barier, scartul le odsneva, naționalul nu ți-a obă strategia, am și nebeli, da, ASV, SARIS, Nica Guaramiasta, Nica Melia, Sahrilbi. Magram, tam 5% ani barieri se mi-ar ceva gaharia, dar le vocan schovule are spirit, e disonis cu leva, sadet sa e tot jamși, surat i kneba i se tirom, heli su kleba și modis opoziția, nu coaliție, nu opoziția. Ești arat o mii de bai se ti cu leva, da razea e zgatul, vizea e gatul, da sa ule zea gatul, tu și da mohmare bazea, tu gare mohmare bazea gatul, tu kai namas rogor picrop, da meure.
დღევანდელი გადასახედიდან არ რომ არაფერი ვთქვა სალომე ზურაბიშვილის განცხადებებზე, რომელზეც მე მექნება კარტეაზის საუბარი თქვენთან ერთად. Როგორ ფიქრობთ თქვენ დღევანდელი ანალიზი რის საფუძველზე გაძლევთ, რა რამდენი პოლიტიკური სუბიექტი გადალახავს 5%-იან ბარიერს და ეს იქნება თუ არა 20 ქართული ოცნებისთვის გამარჯვების ის ფორმულა, რაზეც მას რატომაც ის ითხოვს საკონსტიტუციო უმრავლესობას. Ეს არის გამოძიება 2008 წლის აგვისტოს ომის, რასაც უნდა მოყვეს პოლიტიკური ორგანიზაცია ნაციონალური მოძრაობის უკვე გაუქმება და მათ შორის ჩვენ ორივე დევნილები ვართ. Ტერიტორიული მთლიანობის საკითხი არის ერთ-ერთი მთავარი თემა, რატომაც ქართული ოცნება ითხოვს საკონსტიტუციო უმრავლესობას და ჩვენ ორივეს გვინდა, რომ რაც შეიძლება მალე დავბრუნდეთ ჩვენს ქვეყანაში. Მე ამიტომ მაგალითად გამაკრიტიკოს შეიძლება მაყურებელმა, მაგრამ გულშემატკივ რომ მიიღო საკონსტიტუციო უმრავლესობა, რომ ჩვენ რაღაცნაირად შევძლოთ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და ჩავეხუტოთ ბოლოს და ბოლოს ჩვენს მეგობრებს აფხაზებს. Ხო, ძალიან რთული პროცესი იქნება ეს, იმიტომ რომ იმის მიუხედავად, რომ მშვიდობით გადავაგორებთ არჩევნები და ყველაფერი სტაბილურად წარიმართა, ამ შემთხვევაშიც კი მაშინ, როდესაც პირდაპირ დიალოგზე წავასაუბრებ, ოპოზიცია ყველაფერს გააკეთებს, რომ ეს მიმართულება დაიბლოკოს. Აი და აუცილებელია ეს პირდაპირ. Ხო, აუცილებელია, მაგრამ აქ პირდაპირ უნდა ვთქვა, კონი რომ თუ ჩვენთვის პრიორიტეტი არის სუვერენიტეტის პრინციპის დაღრმავება და დაცვა და ასევე ტერიტორიული მთლიანობა, მათთვის პრიორიტეტი არის რა, რაც 30 წლის მანძილზე ესეთი იდეალისტური წარმოდგენა შეიქმნა, რომ მთავარი ჩვენი საზოგადოებისთვის არის ნატოში და ევროკავშირში ინტეგრაცია. სხვანაირად ჯერობს საზოგადოება ნატოში და ევროკავშირში გაწევრია ინტეგრაციასთან დაკავშირებით. აბსოლუტურად რადიკალური სურათია, რამდენადაც მე ვიცი. Ну, ვიცით რა არის, ეს იდეალისტური წარმოდგენები, ხო, 30 წლის მანძილზე ძალიან ღრმად ჩაიბეჭდა საზოგადოებაში, მაგრამ ამის მიუხედავად ძალიან დიდი სამუშაო გაწიეს, ამის მიუხედავად არიან ადამიანები, პარტიებზე ცოტა გამუქებული იქნება თქვა, რომლებიც საუბრობენ, რომ ახლოს გარკვეული რისკები თუნდაც ნატოში ინტეგრაციას. ამაზე საუბარი წლების წინ იყო ტაბუდადებული, მაგრამ ბოლო წლებში ბევრი ალაპარაკდა იმაზე, რომ ნატოს ალიანსში ინტეგრაცია არამარტო რისკების შემცველი, არამედ მიუღწეველი. ეს არის უბრალოდ ესეთი რომანტიზირება ამ თემის, რომლითაც სარგებლობდა ოპოზიცია და რეალურად ჩვენ უახლოეს მომავალში ვერანაირად ვერ მოუხერხებთ ნატოში შესვლას. ეს არის მწარე რეალობა ჩვენი გეოპოლიტიკური სიტუაციიდან და მოცემულობიდან და მდებარეობიდან გამომდინარე. დღესდღეობით ნატოში ინტეგრაცია არის უბრალოდ ტყუილი დაპირება. Და სწორედ აი ამ ხაზის გაგრძელებას შეეცდება ოპოზიცია. მათთვის ხომ ზოგადად პროდასალური არჩევანი არ არის რაღაცა შინაარსზე დაყრდნობილი არჩევანი, ეს არის ერთგვარი პოლიტიკური ბერკეტი და მექანიზმი, რითაც შეიძლება ერთი მხრივ საზოგადოებაზე მანიპულირება და მეორე მხრივ მთავრობასთან ოპონირება, რომ მუდმივად უნდა წამოაზახოთ თავად არიან ევროპელები და მთავრობა არის ჩამორჩენილი რაღაცა თუნდაც პროუსული ძალა. ამიტომ ეს ნარატივი არ გაქრება და ეს ნარატივი რა თქმა უნდა ხელს შეუშლის იმ პროცესს, რაზეც თქვენ საუბრობთ, რომ თუნდაც არჩევნების შემდეგ დაიძრას რეალურად ტერიტორიულ მთლიანობაზე საუბარი და ასე შემდეგ. თუმცა თუ საკონსტიტუციო უმრავლესობას მიიღებს ქართული ოცნება და ეს სცენარიც ხო ასე ვთქვათ ალბათურია, ამ შემთხვევაში გაცილებით მეტი ბერკეტი ექნება მართულ ძალას, რომ მსგავსი პოლიტიკა გაატაროს, მაგრამ მარტივი არ იქნება, წინაღობები იარსებებს, რა თქმა უნდა, ყველა საფეხურს. კი ბატონო. ლუკა, დაუბრუნდით საქართველოს პრეზიდენტს. როდესაც საკონსტიტუციო უმრავლესობაზე საუბრობთ, კიდევ ერთ-ერთი პუნქტი, რატომაც ითხოვს და რატომაც უნდა ხელისუფლება საკონსტიტუციო უმრავლესობა მართულ ძალას, ეს არის, რომ პირველი მოწვევის პარლამენტმა საქართველოს პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს უნდა გამოუცხადოს იმპიჩმენტი. სალომე ზურაბიშვილის ქარტიაზე მინდა, თუ შეიძლება ჩვენი გადაცემა პრინციპში დასასრულს უახლოვდება, ქარტიაზე მინდა ლუკა თქვენი შეფასება. ეს პირდაპირ მიმულია სწორედ ამ არჩევნებს და იგივე ტექნიკურ მთავრობას. თქვენ არაერთხელ ახსენეთ რუსული კანონი, ეგრეთ წოდებული რუსული კანონიო, და ამიტომ მინდა შემოვინახო გადაცემის ბოლოსთვის ეს კითხვა. ამ ქარტიას აქვს ძალიან ბევრი ქვეპუნქტები. მათ შორის ის, რომ ხელისუფლების მიერ მიღებული ეს კანონი, როგორც არის გამჭვირვალობის შესახებ კანონი და მათ შორის ოჯახური ღირებულებების შესახებ და
arăsul somat de dat sușește canonii, nu LGBT temis propagandist, a cazalui canonii ca o cumdeba. Rugur să amă salomi zurabișul iambob, sigur că hei suprava și moa. Rugurii am carte și ne arsit cu niște pase, bine, ras nici nu se scarte. Da, e gibes tehnicul în taur, baro musat arceune v-am de erticuri tadre, da, complexe, salomi zurabișul iambob, dar unde ne dați fel de ba informație, zerite adă, dar sam taur, bo sector za ikneba, gatloga, kete bude, esit, ucut cu inaxenit, ratomari, sa arasam taur, bo organizație, zis, politicuri mandate, asit alien, am micemulin, am misleșin ars. Și ucot snobile să zică doi bisuți, dar madlubam bisuți cu ei magra. Radșe chipa am carte, as aristuare is carte, dar majoris tehnicuri în tauro basalom izura bisuți spridan romusat. Romul mezelen care gădeți rom constituții măsara cam își opleba is ghiad medis constituții dar voaze mever nache constituție și muhli, dar vercerti adam ieni ver nache smuhs constituție și as pildabil prezidențaval de bulis tauro bisa complexe bas. Rădu mi-i disam gzaze rogur picrub, salome zurabishul, de raz nișnav stkveni gadmosahe didean e grețul de buli kartuli karti, iar omozec tavat tkua Germania și viziti sa zbulo viziti rom, esi ho da sa uleti smierșe mu tavaze buli karti, dar omara da sa uleti arcerte opozicii urdala karti es hal sa armu acer, dar dres, cum profesorit paraskus, m-am briefing zic, a gata gans hade barom, am karti it ciao edi da sa uleti, mates moeț onat da mit hres rom, tu ki es hola peri gan hurțil dobe, esi ghi euro ca și risken gzahsnilie. Raz nici nu se gzahsnilie da kartuli karti. Raz principiu și ce visau vreți tehnicul taurobaze, tehnicul taurobis idearis, birtvis ustat am karteis. Karteiari ubrot kargat gacerili kegma, tu rogori unda iqos, gardamavali taurba. Tam, esegi, princip shiro daukvilde chinars da formalubebi gverdit ro gadavdot, Kalotoni prezidenti ძალიან ესე შეუვალათ პირდაპირ და დაუფარავად ამზადებს სიტუაციას იმ ალტერნატიული სცენარისთვის თუ მოხერხდება გადატრიალება შემდეგ რა უნდა მოხდეს. ეს არის მთელი შინაარსი ამ კარტის და ზუსტად ну კარტის ეპიცენტრში დგას რა თქმა უნდა არასამთავრობო სექტორი და შემდეგ უკვე როგორც ახსენით ამის შემდეგ თამაში უნდა შემოვიდეს ოპოზიციური ფლანგი. Ძალიან სიმპტომურია აი ეს ყველაფერი რაც ხდება რაზეც გვიწევს ჩვენ საუბარი. Realurat, sau bari guiți să imaze, rugul ne dau acțiu, tau revoluțiur seners. Da, arce un ebisein, arce ti discuții, aritmoba, imaze, tu dau șut, ras tau ați obene spartie, bira programe, bira trașinar, bira ras aer teșor, sau tir tot obi sacme, bira rugul stimul. Anu, sa aer tot, sa țină sa arce un proces, iar gaukme bun. Rad sa anu, ibismieri, dam cu robli, sa are țhadi signale, mi se rog, opoziție, opoziție, arena e vișnu. Nu, aseti pacte, aseti sarcino, care nu arcet cu ecană și ecană. Ar opoziție, ar ce ți uite, sine sarcino, campania, trienet, opoziție, ma tema. Irta e scurază, mi-i uite, te psihom, ca tu ares, rahte, ba arceu nebi șemnec dres. Tlieni resurse, bis mobilizație, da zugu, acteba, imistuis, rom, es resurse, bi uite, ihos, cam cotrili, post sarcino situație. Sui s-a dat suna muhtes realuri politicuri zalauplebis mokoeba. Matim șveni uradiția ro. Tu am resurse, sunt tlieni, ta bande, prin sarcino campania și atunci când te-ai suplimba și mai înțeleg, mă uit odată, vedea de pe niște cede gips. Sire, am sire, ai resurse, ai sedat. Nu, e scuit, ce n-ar fi, ți-ar resurse, bi ar bolul de șemusul, ma da sa hmare bota, resurse, bi șemul, ai mușem troa și tu ab politicul situația ta izaba, nu, e spălat pe sladia droșii ta situație urat, ma vreau, nu, ce n-aș care ce guzli od quatrom, arceti, opozițiul, subiecti, are imza de barce, nu там тлиянат президентის თამადობით ყველა იმზადება იმისთვის რომ რა ხდება არჩევნების შემდეგ დღეს და როგორ უნდა მოხერხდეს სხვა პოლიტიკური მექანიზმები ძალაუფლების ხელში ჩაგდება და ამ დროს ჩვენ დამკვირვებლები რიგითი მოქალაქეების უბრალოდ საზოგადოება ვართ გაჭედილი აი ამ მოცემულობაში რომ როგორმე რევოლუციურ სცენარს თავი გავართვა და იმის უფლებას აღარ გვაქვს და იმის ფუფუნება რომ ვისაუბროთ თუნდაც რა ხდება არჩევნების შემდეგ ჩემს არის ძალიან ნათელი რომ იმ პოლიტიკურ რეჟიმში ვიღარ მოხდება არჩევნების შემდეგ რა ხდება ქვეყანაში ხო მკვლევარი ხარ ძალიან ჭკვიანი ახალგაზრდა ხარ და მიხარია რომ აი ესეთი კარგი ახალგაზრდები მოდიან ქვეყანაში და ყავს ამ ჩვენს ქვეყანას ამის ფუფუნება და მადლობა თქვენ ამისთვის მაგრამ აი რა ხდება არჩევნების შემდეგ ჩემს არის ერთი რაღაცა და ძალიან ბევრი რომ ისე ვერ გაგრძელდება პოლიტიკური პროცესი როგორც მიმდინარეობდა წინა დავშოთ იგივე ოცნების მართლობის პირობებში აუცილებელი
შესაძლებელია გარკვეული სფეროების ფუნდამენტურად გადახედვა, ერთ-ერთი ასეთი სფერო არის განათლების სისტემა, სადაც არაფერი არ შეცვლა რადიკალურად, ყველაფერი იგივეა და მოდივართ ინერციით ის, რაც ხდებოდა წინა რეჟიმის პირობებში, დაახლოებით იგივე სიტუაცია დღესდღეობითაც და მხოლოდ კოსმეტიკური ცვლილებებია. იგივე შეიძლება ითქვას სხვა განზომილებებზეც, დაუშვათ მეცნიერებაში რა ხდება, რა ხდება ჯანდაცვის სისტემაში, ყველა მიმართულებით არის გარკვეული რეფორმები გასატარებელი და რაც უფრო მნიშვნელოვანია, ამ თემებზე არის საუბარი საჭირო. ვერ ნახავთ ეთერს, სადაც აი ამ სერიოზულ რეალურად ხალხისთვის მნიშვნელოვან თემებზე ისხდნენ პოლიტიკური პარტიები და ერთმანეთში ჰქონდა ჩინარსობრივი დისკუსია. მსგავსი რამ არ არსებობს. ყველაფერი არის იმაზე კონცენტრირებული, რეალურად გავახსოვთ თუ არა მშვიდობიანად არჩევნებამდე. და მე მგონია, რომ თუ მოხდა ისე, რომ მართლაც რაღაც შეუძლებელი სამშვიდობოს გასვლა, ამის შემდეგ უნდა ჩამოყალიბდეს პირველ რიგში კონსტრუქციული ოპოზიცია. ის ძალები, რომლებიც იჩემებენ ოპოზიციონერობას წლების მანძილზე, ჩვენ ხედავთ, რომ მათ როგორ უნდა ჩამოყალიბდეს და ვისგან უნდა ჩამოყალიბდეს კონსტრუქციული ოპოზიცია? ეს უნდა იშვას ისევ ქართული ოცნებისგან, როგორ ფიქრობთ? არა, ქართული ოცნებისგან ეს ვერ დაიბადება ვერანაირად, უნდა შემოვიდნენ ახალი მსოფლმხედველობის და იდეოლოგიის ადამიანები, იქნებიან ეს კონსერვატორები, თუ ნამდვილი მემარცხენები და არ გულისხმობ ამერიკული. ნუ, ოცნება ამბობს, რომ კონსერვატორია თვითონ. ხო, ну ეს ბოლო წლების მანძილზე გარკვეული ცვლილებების მოხდენა მოუწიათ, მაგრამ ну ძალიან ბევრი დიდი სივრცეა იდეოლოგიურ თვალსაზრისით დარჩენილი, რაც შეიძლება შეივსოს, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ ოპოზიციას, რასაც ვეძახით, აი ამ პარტიებს რეალურად ერთი იდეოლოგია ერთიანებს, ყველა არის თავისუფალი ბაზარი, იცავს კერძო ინტერესებს, ევროკავშირი, ნატო და ალტერნატიული აზრი არ არის პოლიტიკურ ველზე. და ზუსტად აი ამ არჩევნების შემდეგ რაც უნდა მოხდეს და რაც მე გარდაუვალი მგონია, სხვანაირად წარმოუდგენელია, როგორ შეიძლება პოლიტიკური პროცესი გამვითარდეს არჩევნების შემდეგ. ანუ იგივეში ცხოვრება, ისეთი განწყობები არსებობს საზოგადოებაში, რომ იგივეში ცხოვრებას ვერ გავაგრძელებთ და შესაბამისად ეს სტატუსკო რაღაცნაირად უნდა დაირღვეს. და ეს სტატუსკო ვერ დაირღვა, თუ ახალი პოლიტიკური ძალები არ გამოჩნდებიან ჰორიზონტზე. ამიტომ მე დიდი იმედი მაქვს, რომ აი ეს პოლიტიკური ველის და პროცესის გაჯანსაღება ერთადერთი შესაძლებელია იმით, რომ ახალი ძალები გამოჩნდნენ და მთავრობას შინაარსზე დაყრდნობილი კრიტიკა დაუპირისპირო. და რა ეს ისტერიული კრიტიკა, რაც ხდება დღევანდელი ფსევდო ოპოზიციის შემთხვევაში? კი ბატონო. ალუკა, ამის ფონზე, როდესაც ჩვენ აი გავდივართ ახლა იმ გზას, შედგება თუ არა, მოხდება თუ არა ხელისუფლების ცვლილება და ეს დაპირისპირება დასავლეთთან. ეს ორივე ერთმანეთთან რო შევაჯამოთ, როგორ ფიქრობთ თქვენ, რამდენად სწორია ამის ფონზე ხელისუფლების საგარეო პოლიტიკა, დაპირისპირება დასავლეთთან და ამის ფონზე, ამ დაპირისპირების ფონზე რამდენად გაუძლებს ქართული უცნების ხელისუფლება სახელმწიფო გადატრიალებას, რომლის სათავეში დღეს დგას დასავლეთი, რომელიც არის ინიციატორი და რომლის მიზანიც არის ჩვენ აქ ვისაუბრეთ, რატომაც სურს მას დღეს, რომ საქართველოში იყოს მისთვის მართული ხელისუფლება, აი რამდენად შეძლებს ამას დღეს ქართული უცნება, რომელსაც ყავს ძალიან გაბრაზებული ამომრჩეველი და საკმაოდ დიდია ეს ამომრჩეველი. იმის მიუხედავად, რომ გაბრაზებული ამომრჩეველი რა თქმა უნდა არსებობს და არც თუ ისე ცოტა, მე მგონია, რომ ყველა რაციონალურად და პრაგმატულად მოაზროვნე უნდა თანხმდებოდეს იმაზე, რომ ოცნების პირობებში ბოლო ორი წლის მანძილზე რა საგარეო პოლიტიკაც ტარდება, ამას ალტერნატივა დღესდღეობის არ გააჩნია. ეს არის ლავირების პოლიტიკა, ეგრეთ წოდებული, და მულტივექტორული პოლიტიკა. ანუ ოცნება თავს აღარ იზღუდავს იმ რაღაც ილუზიური წარმოდგენებით, რაც არსებობდა წინა 10 წლის ათწლეულების მანძილზე, რომ მხოლოდ ერთადერთი ვექტორი იყო დასავლეთი. და ჩვენ დავინახეთ, რომ პრაგმატული მიდგომის შემთხვევაში შეიძლება ქვეყანამ გაცილებით დიდი მოგება ნახოს და არ უნდა ვიყოთ სრულად ყველანაირად დამოკიდებული დასავლეთზე. უნდა მოხდეს დივერსიფიკაცია ეკონომიკის, რაც გულისხმობს აზიასთან ვაჭრობას, სამეზობლოში ვაჭრობას და ნუ ამაში მე ვერ ვხვდები რა შეიძლება იყოს სადავო. ყველა საღად მოაზროვნე ადამიანისთვის ცხადი უნდა იყოს, რომ საგარეო პოლიტიკის და ეკონომიკის დივერსიფიკაციის გარეშე თანამედროვე გეოპოლიტიკურ მოცემულობაში უბრალოდ თავს ვერ დაიმკვიდრებ, გამორიცხულია. შესაბამისად, მე არანაირი პრობლემა არ გამაჩნია საგარეო პოლიტიკასთან, პირიქით, ბოლომდე ხას უჭერ ერთადერთი დამატებით, რომ ეს დღესდღეობით რაც ხდება საგარეო პოლიტიკაში, ხო, როგორც ვაყალიბებთ, ანუ ეს არის სიტუაციურად, ეს არ არის დაუშვათ კონცეპტუალურად გაწერილი და ფუნდამენტურად შესწავლილი საკითხი. ეს რო კონცეპტუალურად გაიწეროს და ფუნდამენტურად შევისწავლოთ, ამისთვის უნდა არსებობდეს უკვე სამეცნიერო ინსტიტუტები, რომლებიც ამ თემებზე იმუშაობენ. ნებისმიერი პროგრესული განვითარებული სახელმწიფოს შემთხვევაში, როდესაც ახალ საგარეო პოლიტიკას იმუშაობს სახელმწიფოს, ამ საგარეო პოლიტიკის ხედვის უკან ყოველთვის გვაქვს სერიოზული სამეცნიერო და კვლევითი სამუშაო და
და სერიოზული ორგანიზაციები. Zusta შემდეგი etapi ჩვენთვის უნდა იყოს ეს არჩევნების შემდეგ, როდესაც ამის სიტუაცია უკვე იქნება და ამის საშუალება უკვე იქნება, რომ ეს ხედვები რაც ინტუიციურად მოდის და ჩვენ მიხვდით რომ თანამედროვე სამყაროში რაღაცნაირად ლავირება უნდა შევძლოთ, ეს ყველაფერი იყოს უკვე უფრო სტრუქტურულად და კონცეპტუალურად გაწერილი და ჩამოყალიბებული, რაც ვერ ხერხდება განათლების და მეცნიერების რეფორმირების გარეშე. Წარმოუდგენელი. Კი ბატონო, და მითხრამდეს ამ ეთერში ძალიან ბევრჯერ თქვენმა კოლეგებმა ახალ ისაუბრეს რომ განათლების სისტემა ეს არის საკითხი, რომელზეც მაგალითად მეცნიერი თემურ მაისურაძე ღიად საუბრობს ამაზე, რომ ეს არის უწყება, რომელსაც მართავს თავიდან ბოლომდე შეერთებული შტატები. მიუხედავად იმისა, რომ დღეს ჩვენ ფავს ხელისუფლება, რომელიც დაპირისპირებულია დასავლეთთან და მათ შორის შეერთებულ შტატებთან, საქართველოში განათლების სამინისტრო, რომლის რეფორმაზეც თქვენ საუბრობთ, არა მარტო თქვენ, ძალიან ბევრი საუბრობს ამ თემაზე, მის აუცილებლობაზე, ამ უწყებას დღემდე სწორედ ნათქვია ეს დასავლური ხელი, ასე ვთქვათ, სამწუხაროდ, რაც ჩანს კიდევაც. ლუკა, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, დღევანდელი დღისთვის და გილოცავთ ცხეთობას, ცხეულობას, გილოცავთ თქვენ საქართველოს მოსახლეობას და ვუსურვებ, რა თქმა უნდა, ცხოვრების მადლი შეგვეწიოს. Შენ კი ძალიან დიდი მადლობას გიხდი სტუდიაში მოგზანების მართლა საინტერესო საუბრისთვის და ანალიზისთვის. Მე მიხარია, როდესაც ჩემს წენს ის ასეთი ახალგაზრდა ადამიანი და ასეთი განათლებული ჭკვიანი, ამიტომ დარწმუნებული ვარ, რომ ეს ქვეყანა კიდევ დიდი ხანი გაძლევს, იმიტომ რომ თქვენ და თაობები ხართ ისეთები, რომ არ მისცემთ არავის იმის უფლებას, რომ ეს ქვეყანას, ამ ქვეყანას ავლოს, მით უმეტეს ამ რადიკალურმა ოპოზიციამ თუ ჩვენმა ეგრეთ წოდებულმა სტრატეგიულმა პარტნიორებმა. ლუკა, ძალიან დიდი მადლობა, მაყურებელს შევახსენებ, რომ გადაცემის სტუმარი იყო მკვლევარი ლუკა ეხვაია. გამოიწერეთ ჩვენი არხი, გვიყურეთ, მე კი ხვალამდე გემშვიდობები და მშვიდობიან ღამეს გისურვებთ, ნახვამდის.